უკრაინა და მისი დასავლელი მოკავშირეები რუსეთს კახოვკის, ჰესის, კაშხლის, აფეთქებაში და განსრახ ომის დანაშაულის ჩადენაში ადანაშაულებს. თავის მხრივ კრემლი მომხდარში ბრალს კიევს დებს და აცხადებს, რომ უკრაინამ ეს მოსალოდნელი კონტრშეტევიდან ყურადღების გადატანისთვის და ყირიმისთვის წყლის მიწოდების შესაწყვეტად გააკეთა. კახოვკის წყალსაცავის აგება სტალინის პერიოდში დაიწყო და ხრუშოვის დროს დასრულდა. წყალსაცავს კრიტიკული მნიშვნელობა აქვს სასოფლო სამეურნეო ირიგაციის კუთხით. ის ყირიმის წყლის მომარაგების 85%-ს უზრუნველყოფს და თამაშობს მნიშვნელოვან როლს ზაპოროჟიის ბირთვული სადგურის რეაქტორების გაგრილების საქმეში. ბირთვულ რეაქტორს სარეზერვო გარემიწოდება აღარ აქვს, თუმცა აქვს სარეზერვო შიდა მიწოდება. მაგრამ თუ მასაც საფრთხეში ექნა ჩვენ აღმოჩნდებით სიტუაციაში, რაც ძალიან ჰგავს იმას, რაც მოხდა ფუკუშიმას შემთხვევაში. ჰესის ჩამონგრევით 80-მდე დასახლება და 20,000-მდე ადამიანი ევაკუაციის და სხვა საფრთხეების წინაშე აღმოჩნდა. არის მსხვერპლიც. კაშხლის განადგურება გარდა იმისა, რომ საომარ ზონაში ახალ ჰუმანიტარულ, ეკოლოგიურ და ეკონომიკურ კატასტროფას ქმნის, კიევის მოსალოდნელი კონტრშეტევის წინ ასევე ცვლის ფრონტის ხაზებს. ეს შეაფერხებს უკრაინის პოტენციურ შეტევით მანევრებს. ყველა ელის, რომ უკრაინის კონტრშეტევა ზაფხულში დაიწყება. არსებობს მინიშნევები, რომ ის შეიძლება უკვე დაიწყო. მიმდინარეობს სამხრეთ დონეცკსა და სამხრეთ ლუჰანსკში. უკრაინელებმა მიაღწიეს შეტევითი კუთხით გარკვეულ წარმატებებს, თუმცა ეს წყალდიდობა გაართულებს მძიმე ტექნიკის მანევრირებას ქვეყნის ამ ნაწილში, გზებზე ან გზის მიღმა. ასე რომ მეჩვენება, ეფექტის უმეტესი ნაწილი ქვეყნის ძალიან სამხრეთ ნაწილშია, მდინარეების დინების გამო. ეს ნიშნავს, რომ უკრაინის შეტევა ყირიმში ან თუნდაც ნიკოლაევის რეგიონში უფრო რთული იქნება, რადგან მიწა დატბორილია. That Ukrainian strike into Patricia Levisi ambobs rom Hesis dangreva Rusetis interesebshia. რთულია იმის დანახვა, თუ როგორ შეიძლება ამან უკრაინას სტრატეგიული სარგებელი მოუტანოს. ხიდი და გზა გადახერგეს და შექმნეს სიტუაცია, რომელშიც თუ უკრაინა ტერიტორიებს დაიბრუნებს, მათ პრობლემები შეექმნებათ. რუსეთისთვის ამას მოაქვს მყისიერი სარგებელი, რადგან ეს ართულებს უკრაინის ძალების მიერ მდინარის გადალახვის შესაძლებლობებს. თუმცა სხვები თვლიან, რომ მომხდარი მოკლევადიან პერსპექტივაში უკრაინის კონტრშეტევით გეგმებზე დიდ გავლენას არ იქონიებს. მოკლევადიანად ამას არ ექნება დიდი გავლენა უკრაინის იერიშზე. კონტრშეტევითი მოქმედებები კაშხლისა და დაზარალებული ტერიტორიიდან დაახლოებით 150 კილომეტრის დაშორებით ხორციელდება. ასე რომ სამხედრო თვალსაზრისით ამას ნაკლები მნიშვნელობა აქვს, თუმცა გრძელვადიანად ის საშუალებას მისცემს რუსებს, ამ ნაწილიდან გაიყვანონ ძალები და აღმოსავლეთით გადაისროლოს, რადგან ათელია, რომ მათთვის რთულდება უკრაინული ძალების მოგერიება აღმოსავლეთში. ასე რომ დატბორვით მათ შეუძლიათ ძალების ნაწილი იქ გადაიყვანონ, სადაც უკრაინა შეტევას იწყებს. კიევი არადასტურებს, რომ ის უკვე გადავიდა შეტევაზე, თუმცა უკრაინული ძალების მანევრები მიუთითებენ, რომ კიევს ფრონტის გარკვეულ ნაწილებში, სამხრეთის და აღმოსავლეთის მიმართულებით შეტევა მიაქვს, თუმცა რა ფორმას მიიღებს კონტრიერიში ჯერჯერობით უცნობია. ანიჩხიკვაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.